მოგესალმებით, დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა იქნება თავის ტკივილი ბავშვთა ასაკში, რომელიც წარმოადგენს მთავარ მიზეზს ამბულატორიული მიმართვის, როგორც პედიატრიულ ნევროლოგიაში, ასევე ზოგად პედიატრიაში. როდესაც საუბარს ვიწყებთ პედიატრიული ასაკის თავის ტკივილზე, აუცილებელია გავცეთ პასუხი კითხვას, თუ რამდენად მნიშვნელოვანია და რამდენად დამახასიათებელია თავის ტკივილი ბავშვებისთვის. ზოგადად თავის ტკივილის აღქმა დაახლოებით იწყება 3 წლის ასაკისთვის. ეს არის ასაკი, როდესაც პაციენტს შეუძლია მიგვითითოს თავის ტკივილის არსებობაზე, თუმცა შესაძლებელია პაციენტმა უფრო ადრე ან მოგვიანებით ასაკში გვამცნოს თავისი ტკივილის არსებობაზე. მიუხედავად ამისა, დაახლოებით 50-დან 80% თავის ტკივილის მოდის 7-დან 15 წლამდე ასაკობრივ ჯგუფში, ანუ სასკოლო ასაკობრივ ჯგუფში. საბედნიეროდ უმრავლესობა ამ თავის ტკივილების არ წარმოადგენს დიდ სამედიცინო პრობლემას, არ არის სიცოცხლისთვის საშიში, ანუ მას საფუძვლად არ უდევს თავის ტვინის ორგანული თუ სტრუქტურული დაზიანება. 90-ზე მეტი პროცენტი თავის ტკივილის ბავშვთა ასაკში ზუსტად მიეკუთვნება ასეთი ტიპის თავის ტკივილებს. მეორე საკითხი, რომელსაც აუცილებლად უნდა შევეხოთ და ვისაუბროთ, არის თუ რა სიმპტომებით გამოვლინდება თავის ტკივილი ბავშვთა ასაკში. ის დამოკიდებულია ორ ძირითად საკითხზე. პირველი დამოკიდებული არის ბავშვის ასაკზე, რადგან რაც უფრო მცირე ასაკის არის ბავშვი, მით უფრო უჩვეულო, მით უფრო თავისებური, უცნაური კლინიკური გამოვლინება ახასიათებს თავის ტკივილს და ასევე დამოკიდებულია თვითონ ტკივილის ტიპზე. არსებობს ორი ძირითადი ტიპი ტკივილის ბავშვთა ასაკში. არის პირველადი თავის ტკივილი და მეორადი თავის ტკივილი. პირველადი თავის ტკივილი დამოუკიდებელი მიზეზებით ვითარდება. მას არ უდევს საფუძვლად თავის ტვინის დაზიანება. მისი კლასიკური წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, არის შაკიკი, დაძაბულობის თავის ტკივილი და კლასტერული თავის ტკივილი. რაც შეეხება მეორად თავის ტკივილებს, მას განიხილავენ როგორც სიმპტომს თავის ტკივილს, რომელიც აუცილებლად ასოცირებულია და აუცილებლად საფუძვლად უდევს თავის ტვინის ან სხვა სისტემების დაზიანება, აშლილობა თუ დაავადება. ყველაზე ხშირი მიზეზი მეორადი თავის ტკივილის ბავშვებში არის ბანალური ვირუსული ინფექცია თუ ზემო სასუნთქი გზების ინფექცია. ამ დროს, ზოგადად ჩვეულებრივი ვირუსული ინფექციის დროს, თავის ტკივილი შეიძლება გაგრძელდეს მთელი ავადობის პერიოდში. მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ თავის ტკივილი ყოველთვის იწყება მაშინ, როდესაც იწყება ვირუსული ინფექციისთვის დამახასიათებელი სხვა ნიშნები. როგორც კი მთავრდება ვირუსული ინფექცია, თავის ტკივილებიც მცირდება და უნდა შეწყდეს. სხვა შემთხვევაში აუცილებელია თქვენ მიმართოთ ექიმს იმისათვის, რომ მოხდეს ნევროლოგიური შეფასება პაციენტის. რაც შეეხება მეორე ყველაზე ხშირ მიზეზს, მეორადი თავის ტკივილების, გახლავთ ნეიროინფექცია, რომლის კლასიკური წარმომადგენელი არის მენინგიტი, ანუ თავის ტვინის გარსების ანთება. აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ თავის ტკივილი ამ შემთხვევაში არასდროს არ არის იზოლირებული, ის საკმაოდ ძლიერია და მასთან არის გულისრევა, ღებინება, კისრის კუნთების დაჭიმულობა, სხეულის ტემპერატურის მომატება, ძილიანობა და სხვა მნიშვნელოვანი და სახიფათო ნიშნები, რომლებიც ვერანაირად ვერ დარჩება მშობლის მიერ უყურადღებოდ დარჩენილი. ასევე მინდა აღვნიშნო მესამე ყველაზე ხშირი მიზეზი თავის ტკივილის, ეს არის თავის ტვინის ტრავმის შემდგომი მდგომარეობა. მეტად უკავშირდება მცირე ტრავმას, რომლის დროსაც თავის ტკივილი გრძელდება უმეტესად რამოდენიმე საათი. შეიძლება გაგრძელდეს რამოდენიმე დღეც, მაგრამ ყოველდღიურად ეს თავის ტკივილები უნდა შემცირდეს და დაახლოებით 7-10 დღეში პაციენტი ემშვიდობება თავის ტკივილს. იმ შემთხვევაში, თუ თქვენმა შვილმა მიიღო თავის ტრავმა, რომლის შემდეგაც აღინიშნება გონების კარგვა, გულისრევა, ღებინება, თავის ტკივილი, რომელიც იღებს მყარ ხასიათს და დინამიკაში უარესდება, აუცილებელია მიმართოთ ექიმს, რადგან მან გადაწყვიტოს დამატებითი კვლევების საჭიროება, როგორც არის კომპიუტერული ტომოგრაფია, რომელმაც უნდა გამორიცხოს
თავის ტვინის ტრავმის შემდგომი დაზიანება, შეაფასოს თავის ქალას მთლიანობა და შეაფასოს თავის ტვინის ნივთიერება. მოდით ახლა გადავიდეთ პირველად თავის ტკივილებზე, რომელიც არის ქრონიკული მდგომარეობა, ახასიათებს პერიოდული ხასიათი თავის ტკივილის და მისი კლასიკური წარმომადგენელი არის მოჭერითი ხასიათის ტკივილი. პაციენტები ხშირად აღწერენ მოჭერითი ხასიათის თავის ტკივილს თავის ან კისრის გარშემო, ის ნაკლებად არის ასოცირებული გულისრევაღებინებასთან, შეიძლება გაგრძელდეს 30 წუთი და მეტი ხანგრძლივობით და მეტად უკავშირდება ფიზიკურ გადაღლას. არასდროს არ არის მძიმე და უფრო მეტად არის მსუბუქი და საშუალო. რაც შეეხება შაკიკს, ჩვენ თქვით საუბრის დასაწყისში, რომ შაკიკის კლინიკური გამოვლინება ყოველთვის დამოკიდებულია ასაკზე. ჩვილობის ასაკში რაც არ უნდა უცნაურად ჟღერდეს, შაკიკის გამოვლინება შეიძლება იყოს პერიოდული კისერმრუდობა. ამ დროს პაციენტები ტირიან, არიან შეწუხებულნი, გამომეტყველება შეცვლილია, შეიძლება უარი თქვას სიარულზე, ან გაუძნელდეს სიარული. ამ შემთხვევაში სიარულის გაძნელება და სიარულზე უარის თქმა ხშირად აიხსნება თავბრუს არსებობით. უკვე ადრეული ბავშვობის ასაკში, ანუ სკოლამდელ ასაკში, შაკიკს აქვს ესეთი უცნაური გამოვლინება, რომელსაც ჩვენ ციკლურ ღებინებას ვუძახით. ციკლური ღებინება იწყება ნათელ ფონზე, თითქოს არანაირი მაპროვოცირებელი ფაქტორი არ ჩანს, იწყება ღებინება, ღებინება არის განმეორებითი და იმდენად ინტენსიური შეიძლება იყოს, რომ დაგჭირდეს სტაციონირება პაციენტის, რომ შეივსოს დაკარგული სითხით ბავშვი. ამ შემთხვევაში მინიმუმ რამოდენიმე შეტევა უნდა არსებობდეს იმისათვის, რომ ეჭვი იქნას მიტანილი ციკლური ღებინების არსებობაზე და არ უნდა არსებობდეს ღებინების სხვა მიზეზები, ანუ გასტროენტეროლოგიური პრობლემით თუ სხვა სისტემებით მაპროვოცირებელი ღებინება არ უნდა არსებობდეს. უკვე მოგვიანებით ასაკში, ანუ სასკოლო ასაკში, შაკიკი იღებს კლასიკურ სახეს, როგორც არის მოპულსირე ხასიათის თავის ტკივილი. პაციენტები აღწერენ მფეთქავ ხასიათის თავის ტკივილს, რომელიც ძალიან ხშირად არის ასოცირებული გულისრევაღებინებასთან, ასევე ასოცირებულია თავბრუსთან, შუქის და ხმაურის აუტანლობასთან. ზოგიერთ პაციენტს შეიძლება ტკივილის დაწყებამდე ჰქონდეს მხედველობის გაუარესება და თვალების წინ შავი და თეთრი წერტილების არსებობა, რომელსაც სამედიცინო ენაზე ვეძახით სკოტომებს. ასევე უნდა არსებობდეს ანამნეზში 5 და მეტი შეტევა იმისათვის, რომ ჩვენ ეჭვი მივიტანოთ შაკიკის არსებობაზე. შემდეგი საკითხი, რომელიც ასევე უნდა განვიხილოთ და ვისაუბროთ, არის თუ როგორ უნდა დავადგინოთ რა ტიპის თავის ტკივილთან გვაქვს შეხება. ამაში გვეხმარება ორი ფაქტორი. პირველი, აუცილებელია ექიმმა კარგად შეისწავლოს ტკივილის ბუნება, ტკივილის ისტორია და მეორე ნევროლოგიური გასინჯვა. ამ ორი მონაცემის საფუძველზე უნდა განისაზღვროს, პაციენტს ჭირდება რაიმე დამატებითი კვლევები, თუ ის არის კლასიკური შაკიკის ტიპის თავის ტკივილი, რომელსაც დამატებითი კვლევები არ ესაჭიროება. იმ შემთხვევაში, თუ ექიმი მიიტანს ეჭვს სხვა ტიპის თავის ტკივილზე, აუცილებელია დაიგეგმოს ნეიროვიზუალიზაცია კომპიუტერული ტომოგრაფიის თუ ბირთვულ-მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფიის სახით, რომელიც გამორიცხავს თავის ტვინის სტრუქტურული დაზიანებით პროვოცირებულ თავის ტკივილს. შემდეგი საკითხი, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია და უნდა ინფორმირებული იყოს მშობელი, თუ როგორ უნდა უმკურნალოთ თავის ტკივილს. არსებობს ორი ტიპის მკურნალობა, არის მედიკამენტოზური მკურნალობა და არის არამედიკამენტოზური მკურნალობა. როდესაც არამედიკამენტოზურ მკურნალობაზე ვსაუბრობთ, პირველ რიგში თუ თქვენ შვილს აქვს შაკიკის ტიპის თავის ტკივილი, აუცილებელია მოუწესრიგოთ დღის რეჟიმი, რომელშიც იგულისხმება ფაქტორი, როგორიც არის ემოციური, გონებრივი და ფიზიკური გადატვირთვა, რადგან შაკიკის ტიპის თავის ტკივილი მარტივად პროვოცირდება აღნიშნული სამი ფაქტორით. უნდა იცოდეთ, რომ
თუ გნებავთ, რომ თქვენ შვილს თავის ტკივილების ინტენსივობა და სიხშირე ჰქონდეს შედარებით დაბალი, აუცილებელია ფიზიკურ დატვირთვას და გონებრივ დატვირთვებს შორის იყოს ნათელი პერიოდი, როდესაც თქვენ შვილს მიეცემა მოსვენების უფლება. შემდეგ მას შეუძლია უკვე თავისუფლად გააგრძელოს ის აქტივობები, რა აქტივობებითაც ის არის დაკავებული. ასევე მნიშვნელოვანია ღამის რეჟიმის მოწესრიგება, რადგან დილის დარღვევა პირდაპირ პროპორციულია შაკიკის ტიპის თავის ტკივილის განვითარებასთან. აუცილებლად უნდა შევეხოთ კვების რეჟიმს, რადგან გარკვეული ტიპის საკვები მაპროვოცირებელია თავის ტკივილის. ასეთ საკვებს მიეკუთვნება ნიტრიტების და ნიტრატების შემცვლელი, მონოსოდიუმის გლუტამატის შემცვლელი პროდუქტები, ისევე როგორც კოფეინის შემცვლელი პროდუქტები. მაგალითად, ასეთ პროდუქტებს მიეკუთვნება შებოლილი ძეხვეული, სოსისი, შებოლილი თევზი, დიდი რაოდენობით ძის პროდუქტი, ცხელი პური და ფუნთუშა, ორცხობილები. ის საკვები, რომელშიც დიდი რაოდენობით არის გემოს გამაუმჯობესებელი, ვადის გამახანგრძლივებელი პროდუქტები. თუ თქვენ მიირთმევთ დღის განმავლობაში დიდი რაოდენობით კოფეინის შემცვლელ სასმელებს, როგორც არის ყავა, ჩაი, კაკაო, კოკა-კოლა, ის უნდა იყოს 2 ჭიქამდე დაყვანილი დღის განმავლობაში. რაც შეეხება მეორე ტიპის მკურნალობას, ეს არის მედიკამენტოზური მკურნალობა. მედიკამენტოზური მკურნალობა ასევე არის 2 ტიპის. პირველი არის სწვავე ტკივილის მოხსნა და არის პრევენციული მკურნალობა. რაც გულისხმობს სწვავე ტკივილის მოხსნა. როდესაც თქვენ შვილს აქვს თავის ტკივილი, უნდა იცოდეთ, რომ თქვენ მას წამალი უნდა მისცეთ თავის ტკივილის პირველი ნიშნების შემთხვევაში. მაშინ, როდესაც თქვენ შვილს უკვე გაუძლიერდება თავის ტკივილი, ის ნაკლებად ეფექტური იქნება, როდესაც მას მივაწოდებთ ჩვენ ტკივილ გამაყუჩებელს. რა ტიპის ტკივილ გამაყუჩებელი უნდა მივაწოდოთ ბავშვს ამ შემთხვევაში? მაღალი ეფექტურობით ბავშვთა ასაკში მწვავე ტკივილის მოხსნისათვის გამოიყენება იბუპროფენი ან პარაცეტამოლი. თუ აღნიშნული მედიკამენტები იქნება უეფექტო, ჩვენ შესაძლებელია გადავიდეთ სხვა ჯგუფის მედიკამენტებზე, ტრიპტანების ჯგუფზე 6-დან 12 წლამდე მაღალი სამეცნიერო საფუძველი გააჩნია რიზატრიპტანს, რომელიც კომბინაციაში შეიძლება გამოვიყენოთ პარაცეტამოლთან. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია პრევენციული მკურნალობა. როდის ვიყენებთ პრევენციულ მკურნალობას? პრევენციული მკურნალობა გულისხმობს, როდესაც ჩვენ მედიკამენტს ვაძლევთ პაციენტს, რომელსაც პაციენტი ღებულობს რამოდენიმე თვის განმავლობაში იმისათვის, რომ შემცირდეს შაკიკის ტიპის შეტევების რაოდენობა, საუკეთესო შემთხვევაში შეწყდეს გარკვეული პერიოდის განმავლობაში. რადგან შაკიკის ტიპის თავის ტკივილი არის ქრონიკული მდგომარეობა და მთელი ცხოვრება გრძელდება. ამიტომ მისგან განკურნება ნაკლებად ხდება. ერთადერთი შეღავათი პაციენტებს შესაძლებელია ჰქონდეთ ასაკის დასთან ერთად, რადგან ასაკის დასთან ერთად შაკიკის ტიპის თავის ტკივილები მცირდება და მათი სიძლიერეც ასევე სუსტდება. პრევენციული მკურნალობის გამოყენებას გააჩნია თავისი ჩვენებები. როდესაც თავის ტკივილი კვირაში არის 3-4 ჯერ და პაციენტს თავის ტკივილი ურღვევს ყოველდღიურ აქტივობას. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყენებთ სხვადასხვა ჯგუფის მედიკამენტებს, რომელთაგან ყველაზე წარმატებული და ყველაზე მაღალი მტკიცებულებით გამოირჩევა ანტიკონვულსიური, ანტიეპილეფსიური მედიკამენტები, მაგალითად ტოპირამატი, რომელიც ეძლევა პაციენტს დაბალი დოზით ყოველდღიურად რამოდენიმე თვის განმავლობაში. ის პასუხისმგებელი უნდა იყოს მინიმუმ შემცირებაზე შეტევების და საუკეთესო შემთხვევაში გარკვეული დროის განმავლობაში უნდა შეწყვიტოს ტკივილები. ასევე და ბოლოს მინდა ყველა მშობელმა იცოდეს ის საშიშროების ნიშნები,
რომლის გაჩენის შემთხვევაშიც უნდა მიმართოთ დაუყოვნებლივ ექიმს. ეს სიმპტომები არის, თუ თქვენ შვილს აქვს ახლად განვითარებული თავის ტკივილი, რომლის სიძლიერე ყოველდღიურად ან ყოველკვირეულად იზრდება და ძლიერდება, ღამე აღვიძებს თავის ტკივილი, გაღვიძების შემდეგ აქვს გულისრევა ღებინება, დილას იღვიძებს თავის ტკივილით, ასევე მნიშვნელოვანია იცოდეთ, თუ თავის ტკივილი ასოცირებული არის ტემპერატურის მომატებასთან, აქვს შუქის აუტანობა ამ დროს, ასევე ახლად წარმოქმნილი თავის ტკივილი, რომელიც არის გაუსაძლისი და მას მოყვება გულისრევა ღებინება და ცნობიერების შეცვლა თუ ძილიანობა, დაუყოვნებლივ უნდა მიმართოთ ექიმს იმისათვის, რომ მან გადაწყვიტოს დამატებითი კვლევების აუცილებლობა და გამორიცხოს თავის ტვინის სტრუქტურული დაზიანებით პროვოცირებული თავის ტკივილი. ახლა გადავიდეთ თქვენს მიერ დასმული კითხვების შესაძლებელია თუ არა ჭიებმა გამოიწვიოს თავის ტკივილი ბავშვებში. ჭიის არსებობა არ უკავშირდება თავის ტკივილს. შესაძლებელია ნებისმიერ ჯანმრთელ ბავშვს ჰქონდეს ჭია, მაგრამ მათში ზოგიერთს ჰქონდეს შაკიკის თავის ტკივილი, ზოგიერთს არა. პირდაპირი კავშირი ჭიის არსებობას და თავის ტკივილის შორის არ არსებობს. ჩემი 6 წლის გოგონას უჩივის ხანდახან თავის ტკივილს და არის სათვალის მატარებელი. ზოგადად შესაძლებელია რომ ხედველობის პრობლემა გამოიწვიოს, ხედველობის გაუარესება, იგივე ასტიგმატიზმა თუ სხვა ტიპის პრობლემები, ოფთალმოლოგიურმა პრობლემებმა მეორადად მოგვცეს თავის ტკივილი. ამიტომ იმ შემთხვევაში რომ გამოირიცხოს მეორადი ტკივილის არსებობა, რა თქმა უნდა აუცილებელია თუ მით უმეტეს ჩივილი გაქვთ ხედველობის პრობლემის სახით აუცილებელია მიმართოთ ოფთალმოლოგმა, რადგან მოაგვაროთ ოფთალმოლოგიური პრობლემა და იმ შემთხვევაში თუ დარჩება თავის ტკივილი, ამ შემთხვევაში უკვე შეიძლება ვიფიქროთ ნევროლოგიურ შეფასებაზე. სხვა შემთხვევაში თავისუფლად შესაძლებელია რომ ოფთალმოლოგიური პრობლემით იყოს პროვოცირებული თავის ტკივილი. ჩემი შვილი არის 8 წლის, რომელსაც აქვს 3 დღეში ერთხელ თავის ტკივილი. თუ თქვენი შვილის თავის ტკივილი დინამიკაში არ ძლიერდება და არ ხშირდება და კვირაში აქვს 3-ჯერ თავის ტკივილი, აუცილებელია პირველ რიგში მოაწესრიგოთ დღის და ღამის რეჟიმი, ისე როგორც კვების რეჟიმი, უნდა იყოს აუცილებლად მეცადინეობებს და ფიზიკურ აქტივობებს შორის დასვენების პერიოდები, რომელმაც აუცილებლად უნდა შეამციროს თავის ტკივილის სიხშირე. მოგესალმებით, ჩემი 9 წლის ბიჭი სულ გაღიზიანებულია, აქვს პერიოდული თავის ტკივილები, გადაღებულია კომპიუტერული ტომოგრაფია და ენცეფალოგრაფია, იქ დაზიანება არ გამოჩნდა და გაინტერესებთ რა იწვევს თავის ტკივილს. თქვენი შვილის თავის ტკივილი არის იდიოპათიური, ანუ კეთითვისებიანი, ამას მოწმობს ის კვლევები, რომელიც თქვენ გაქვთ ჩატარებული, თავის ტვინის კომპიუტერული ტომოგრაფია და ენცეფალოგრაფია, თუმცა ელექტროენცეფალოგრაფია ნაკლებად ინფორმატიულია და ნაკლებად გვჭირდება ხოლმე თავის ტკივილის დროს. ეს ნიშნავს, რომ გაქვთ ამ შემთხვევაში ძალიან კარგი იქნებოდა თუ დაწერდით როგორი ტიპის თავის ტკივილი იყო. თუმცა დაახლოებით 98%-ში შემიძლია გითხრათ, რომ სავარაუდოდ არის შაკიკის ტიპის თავის ტკივილი და გაითვალისწინეთ ის რეკომენდაციები, რომელიც გაგაცანით.
ხმაური არ სიამოვნებს ბავშვს და თავი ტკივდება ხმაურზე. რა შეიძლება დაუკავშირო? თქვენ შემთხვევაში თქვენ უნდა დაუკავშიროთ, რა თქმა უნდა, ხმაურს. თავის თქვენი შვილის თავის ტკივილი, რადგან თქვენ თვითონვე აღნიშნეთ, რომ თავის ტკივილით პროვოცირდება თქვენი შვილის თავის ტკივილები. უნდა შეეცადოთ, რომ ხმაურს მოარიდოთ თქვენი შვილი. სხვა შემთხვევაში არაფრის გაკეთება არ არის საჭირო. შაკიკის დროს 9 წლის ბავშვს რა მედიკამენტები შეიძლება მივცეთ? 9 წლის ბავშვს მწვავე ტკივილის დროს, აი როდესაც აღნიშნავს თავის ტკივილს, პირველი ნიშნების დროს მიეცით იბუპროფენი ან პარაცეტამოლი. ეს დამოკიდებულია იმაზე, რამდენი კილოგრამს იწონის თქვენი შვილი. იბუპროფენი უნდა დაინიშნოს დაახლოებით 7-დან 10 მილიგრამი კილოგრამ წონაზე, ხოლო პარაცეტამოლი 10 მილიგრამი კილოგრამ წონაზე. მაგრამ აუცილებელია ეს წამალი მიაწოდოთ თქვენ თავის ტკივილის პირველი ნიშნების დროს, რადგან თუ ტკივილი ძლიერდება, ტკივილგამაყუჩებელი ნაკლებად ეფექტური იქნება. ბავშვს აქვს თავის ტკივილით 11 წლის, გადაუღე ტომოგრაფია, მითხრეს ნევროზულიაო. თავის ნევროზულია ზოგადად ეს სავარაუდოდ არანაირი ნევროზული სიტყვა ვერ აღწერ რას ნიშნავს, მაგრამ ერთადერთს გეტყვით, რომ შესაძლებელია რომ თავის ტკივილი იყოს უარყოფით თუ დადებით ემოციაზე. რაც შეეხება ტომოგრაფიას, ტომოგრაფიაზე არაფერი არ უნდა იყოს, როდესაც ემოციით არის პროვოცირებული ეს თავის ტკივილი. რაც შეეხება ვაგოსტაბილს, თქვენ შვილს სჭირდება მხოლოდ ტკივილგამაყუჩებელი იბუპროფენის სახით, მაშინ როდესაც აქვს თავის ტკივილი, თორემ ვაგოსტაბილს არანაირი სამეცნიერო საფუძველი არ გააჩნია თანამედროვე მედიცინაში, მისი მოქმედების ეფექტურობა არ არის შესწავლილი, შესაბამისად არ ინიშნება ვაგოსტაბილი თავის ტკივილის დროს. კი ბატონო, მოგესალმებით, ჩემი 7 წლის შვილი, რომელიც სკოლაში დადის, აქვს ხანდახან თავის ტკივილები გზავრობის დროს და მეცადინეობის დროს. გავმეორდები და ვიტყვი, რომ თქვენ შვილს აქვს თავის ტკივილები, რომელიც პროვოცირდება მენტალური დატვირთვის დროს და როგორც ვახსენეთ, მეცადინეობის დროს უნდა იყოს წყვეტილი პერიოდი იმისათვის, რომ წარმატებით დაამთავროს მან დღე და მენტალურად არ გადაიტვირთოს. გამარჯობათ, ჩემი ბიჭი არის 6 წლის და უკვე 1 წელია, თვეში 1-2 დღეს ტკივა თავი. გადაუღეთ თავზე ტომოგრაფია და საშიში არაფერი აქვსო. შაკიკმა თუ იცის ასეთი ინტერვალით ტკივილები. რა თქმა უნდა, შაკიკმა იცის ასეთი ინტერვალით ტკივილები, თქვენ შვილს მაღალი ალბათობით აქვს შაკიკის ტიპის თავის ტკივილი. თვეში 1-2 ტკივილი მინდა გითხრათ, რომ არ არის მაღალი ინტენსივობის, ამიტომ შეეცადეთ, რომ ნახოთ და დააკვირდეთ, რითი პროვოცირდება თქვენი შვილის თავის ტკივილი და მაპროვოცირებელი ფაქტორები გამორიცხოთ. სხვა შემთხვევაში მხოლოდ ტკივილგამაყუჩებელი ტკივილის დაწყების პირველი ნიშნების დროს. მფრინავი მენინგიტის დროს თუ არის თავის ტკივილი და როგორ ამოვიცნოთ ის. რაც შეეხება მფრინავ მენინგიტს, ანუ ამაში გულისხმობთ ალბათ მენინგოკოკურ მენინგიტს, მენინგოკოკური მენინგიტი იზოლირებულად თუ მარტო მენინგიტს გულისხმობთ მენინგოკოკით გამოწვეული, ეს არ არის მძიმე, მაგრამ თუ მენინგოკოქცემიას გულისხმობთ, რა თქმა უნდა, ეს არის მულტისისტემური ინფექციური დაავადება, რომელიც იქ შემთხვევაში ფატალურად თავდება, ის შესაძლებელია იყოს, რა თქმა უნდა, თავის ტკივილთან, თუმცა მენინგოკოქცემიის დროს დაახლოებით 70%-ში
მენინგოკოკი იმდენად სწრაფად მრავლდება და იმდენად მალე იწვევს ორგანიზმის წყობიდან გამოყვანა, შესაძლებელია ვერ მოასწროს მენინგიტის გამოწვევა. თუმცა ზოგადი მდგომარეობა იმდენად მძიმე არის პაციენტის, რომ აქ იზოლირებულად ნამდვილად არ იქნება თავის ტკივილი. კი, შესაძლებელია ციტრამონის გამოიყენოთ თავის ტკივილის დროს წარმატებით. გამარჯობათ, ჩემი ბიჭი 4 თვის არის, ალბათ წლის არის. დროდადრო თავი ძალიან უცხელდება ხოლმე, 4 თვის ბავშვი უცხელდება ხოლმე, ეს საშიში ხომ არ არის და ამ დროს თავი ხომ არ ტკივა. არა. თქვენი 4 თვის ბავშვს სავარაუდოდ ამ შემთხვევაში არ ტკივა თავი, რადგან თვითონ თავის გაცხელება, რასაც თქვენ ბრძანებთ, არანაირ შუაში არ არის თავის ტკივილთან. გამარჯობა, ტომოგრაფიის გადაღება საკმარისია ძვირფესვიანი გამოკვლევისთვის, რომ გამოირიცხოს საშიში ყველაფერი. კომპიუტერული ტომოგრაფიის, რა თქმა უნდა, ყველაფრის გამორიცხვა კომპიუტერული ტომოგრაფიით არ ხდება. კომპიუტერული ტომოგრაფია არის პირველადი კვლევა იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ეჭვი გვაქვს თავის ტვინის სტრუქტურულ დაზიანებაზე. ამ შემთხვევაში შეიძლება ზოგიერთი პათოლოგიისთვის კომპიუტერული ტომოგრაფია იყოს სრულად ამაკმაყოფილებელი, ან იმისათვის, რომ უფრო დეტალურად შევისწავლოთ თავის ტვინი, დაგვჭირდეს ბირთვულ-მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფია, ან შესაძლებელია ორივე ერთად. გამარჯობათ, 4 წლის ბავშვს თავის უკანა მხარეს კისრის ზევით 1 წელში ტკივა. რამ შეიძლება გამოიწვიოს? ზოგადად 4 წლის ბავშვი სწორად შესაძლებელია, რომ ვერ გადმოგცემდეს თვითონ თავის ტკივილის ბუნებას. ამ შემთხვევაში აუცილებელია დავამატოთ ის ინფორმაცია, როგორიც არის, რა სიხშირით ამბობს მას, სხვა ნიშნები ასოცირებულია თუ არა თავის ტკივილთან და ასე შემდეგ. მარტო კითხვით 1 წერტილში ტკივა თავი არ არის ხოლმე საკმარისი იმისათვის, რომ სრულფასოვანი პასუხი გაგცეთ ამ კითხვაზე. ჩემ 12 წლის ბიჭი 1 თვეა დაუდგინდა პირველი ტიპის დიაბეტი. თავს იტკიებს ხშირად. თუ არის რაიმე კავშირი ამათ შორის. ზოგადად თავის ტკივილი პირდაპირ პროპორციული, რა თქმა უნდა, არ არის პირველი ტიპის დიაბეტის დროს, თუმცა, როდესაც საქმე გვაქვს შაქრიან დიაბეტთან, აუცილებელია თავის ტკივილის დროს მოხდეს გლუკოზის კონცენტრაციის შესწავლა. თუ თავის ტკივილი იმ დროს არ არის ასოცირებული შაქრის კონცენტრაციის დაქვეითებასთან ან მომატებასთან, სავარაუდოდ ისინი პირდაპირ პროპორციული ვერ იქნება. აბსოლუტურად სხვა კითხვა თავის ტკივილთან შეხებაში არ არის, მაგრამ გიპასუხებთ. მოგესალმებით, ჩემს შვილს აქვს ლოგონევროზი, მეტყოლებაზე აქვს ენის ბორცგი, ხშირად ღიზიანდება, ბოლო დროს თავს იტკივებს. ხომ არ გამოვიკულიო. გამოგვეთ, იცით რა,
ლოგონევროზი აბსოლუტურად განსხვავებული მდგომარეობა თავის შაკიკისგან და თავის ტკივილისგან. ისინი ერთმანეთთან არანაირ კავშირში არ არის, ეს არის მეტყველების აშლილობა, შაკიკი აბსოლუტურად სხვა გენეზისაა. არც ერთ პრობლემას და არც მეორე პრობლემას არ ჭირდება რაიმე კვლევა, არანაირი კომპიუტერული ტომოგრაფია, არანაირი ლაბორატორიული ანალიზი. ის არის ორივე არის კეთილთვისებიანი მდგომარეობა, ასე რომ ამაზე არ იჯავროთ. რაც შეეხება გემოგლობინის კონცენტრაციას, თავის რა თქმა უნდა, ანემია თუ დაბალი გემოგლობინი რა თქმა უნდა არ ნიშნავს აუცილებლად ანემიას, მაგრამ თუ თქვათ კონცენტრაცია არის საკმაოდ საყურადღებო და გარდა ამის არის სხვა ნიშნებიც, სხვა დაბალი მაჩვენებლებიც, რომელიც შეიძლება მიუნიშნებდეს ანემიაზე, თავისუფლად შეიძლება, რომ ანემიის დროს პაციენტს ტკიოდეს თავი. გამარჯობა, ჩემ 11 წლის გოგოს ტკივა საფეთქლები მოსწავლია და თუ შეიძლება დავაბრალოთ გადაღლას სწავლის მხრივ. კი, შესაძლებელია, სავარაუდოდ თქვენ 11 წლის შვილს აქვს შაკიკის თავის ტკივილი, რადგან ყველაზე მაღალი პროცენტობით შაკიკის თავის ტკივილი ლოკალიზებულია საფეთქელში და ის შეიძლება იყოს პროვოცირებული გადაღლით. ჩემ ბიჭს აქვს კისტა მარცხენა საფეთქელთან, თანდაყოლილი და არის საშიში. უმრავლესობა კისტები, თუ ეს არის კომპიუტერული ტომოგრაფიით დადასტურებული და თუ თქვენ შვილს აქვს საფეთქლის ცისტა, უმრავლესობა გააჩნია ცისტის ზომას, მაგრამ უმრავლესობა კისტები არ არის საშიში და ნაკლებად არის ასოცირებული თავის ტკივილის არსებობასთან და ის შეიძლება იყოს შემთხვევით აღმოჩენილი. შეიძლება თუ არა ხერხემის გამრუდებით ბავშვს ჰქონდეს თავის ტკივილი. სკოლიოზი თუ ხერხემის გამრუდება პირდაპირ პროპორციული არ არის თავის ტკივილების არსებობასთან. არა. გამარჯობათ, მაინტერესებს ჭიის არსებობის შემთხვევაში ბავშვებში თუ იწვევს თავის ტკივილს და ნერვიულ ტიკებს. საუბრის დასაწყისში აღვნიშნე, რომ ჭიის არსებობა თავის ტკივილებთან არანაირ შეხებაში არ არის, ისევე როგორც ტიკები. გამარჯობა, ჩემი 9 წლის შვილს ძალიან ხშირად იტკიებს თავს, როგორც კი წამალს მივცემ, მალევე იძახის, რომ გადაუარა. რას მირჩევთ? დამატებით ვერაფერს ვერ გირჩევთ, უნდა ტკივილის დაწყების პირველი ნიშნების დროს მიცეთ წამალი, ტკივილგამაყუჩებელი, თუ ის არის ეფექტური, ეს არის არაჩვეულებრივი და აუცილებლად უნდა დააკვირდეთ თქვენი შვილის ტკივილის სიხშირეს და აუცილებლად უნდა იცოდეთ ის საშიშროების ნიშნები ყველა მშობელმა, რომლის გაჩენის შემთხვევაში აუცილებლად მიმართოთ ნევროლოგს. მოგესალმებით, ჩემ 15 წლის გოგონა ხშირად იტკიებს თავს და რას მირჩევთ? მე გირჩევდით, რომ მოგეწესრიგებინათ დღის, ღამის და კვების რეჟიმი პირველ რიგში და ამ შემთხვევაში უნდა დავაკვირდეთ თქვენი შვილის თავის ტკივილებს.
აუცილებელია ისევ გავიმეორებთ იცოდეთ საშიშროების ნიშნები თავის ტკივილის, თუ თქვენი შვილის თავის ტკივილები დინამიკაში არ ხშირდება, არ ძლიერდება, სხვა ნიშნები არ ემატება, ის არ არის საშიში სიცოცხლისთვის და არ წარმოადგენს ასევე დიდ სამედიცინო პრობლემას. თავის ტკივილთან დაკავშირებით მოგწერეთ კისრის მიდამოში თავის უკანა მხარეს არის 4 წლის ბავშვი 3 კვირაში ერთხელ დაახლოებით. რამე საშიშია? თუ თქვენი 4 წლის ბავშვს 3 კვირაში ერთხელ აქვს თავის ტკივილი, ძალიან მნიშვნელოვანია დააკონკრეტოთ, რამდენი ხანია რაც მას ახსენებს. ეს არის ახლად წარმოქმნილი თავის ტკივილი, თუ დიდი ხანია მას აქვს ეს თავის ტკივილი. ეს თავის ტკივილი ასოცირებულია თუ არა გულისრევა ღებინებასთან. თავის ტკივილი არის დღის მეორე ნახევარში თუ არა. ოჯახის წევრებს გაქვთ თუ არა მსგავსი თავის ტკივილი, ღამე აღვიძებს თუ არა თავის ტკივილი, დილას იღვიძებს თუ არა თავის ტკივილით. ეს არის ის ნიშნები, რომელზეც ექიმს აუცილებლად უნდა ქონდეს ინფორმაცია იმისათვის, რომ სწორი და ადეკვატური პასუხი მიიღოთ. დიდი მადლობა, გემშვიდობებით.